დილა მშვიდობის ჩემო სიხარულებო, როგორ ხართ? ხომ ხართ კარგად ყველა? მადლობა ღმერთს პირველ რიგში დღევანდელი დღისთვის, მშვიდობისთვის, სიყვარულისთვის. ძალიან კარგი ამინდია, მე მგონი ამიდები ირევა და რავი, ორი დღეც დავტკბეთ. მე კიდე რა თქმა უნდა გამოვა ახლა ამიდები, მაგრამ ამბობენ რომ ძალიან უნდა აცივდეს რა, ისე 8 გრადუსამდე ჩამოდისო და ვნახოთ ერთი რა იქნება. თავარი ყინვა არ იყოს. მეთორე ხეხილი თუ გაფუჭდა არაფერი არ გვექნება, ღმერთმა დაიფაროს. ყინვა არ იყოს, მთავარი ეგ არის. ეხლა ჩემი დილის რუტინა გოგოებო. სახეზე ეხლა დავიბანი, არაფერი არ მისვია საერთოდ. არაფერი. აი ესეთი ჩემი სახის კანი აი ესე გამოიყურება. როცა საერთოდ არაფერი არ მისვია სახის. ხო და დავიწყოთ ჩემი ახალი კრემებით. იცით ხო რომ ეხლა დავიწყე მე კანზე სერიოზულად ეხლა მივუდექი. ამ საკითხს რომ კანი უფრო მეტად დავატენიანო, იმიტომ რომ 40 წლის გავხდი და ამას უკვე ჩემი კანი ითხოვს. ხო, დავიწყოთ. ანუ დღე დილით არ ვიბან ხოლმე მე ემეთი რა ქვია, დასაბანიკელი მაქვს სახისა სპეციალური საპნით არ ვიბან, მაგრამ მარტო საღამოთი. დილით ჩვეულებრივი წყლით ვიბან. საპნით აღარ ვიბან, არც გელით. ხო, დავიბანე, საღამოთი ვიბან ხოლმე კარგად. ემეთი, გელით. და მე საღამოთი ვისმე უბრალოდ ღამის კრემს. და დილით აღარ არის საჭირო რომ სახე გამოვიშრო. ეს ჩემს შემთხვევაში, მე როგორც მაქვს რა დაკვირვებაც მაქვს, მე კანი მიშრება მე. ანუ და დილით მხოლოდ წყლით. ეხლა წავისვათ პირველ რიგში C ვიტამინი, მე აი ესეთი თითთვის მე ყველაფერს ანუ ტონალურსაც. თითთვის და კრემსაც ესე ვისმე. ფუჭებით და კუბკებით არ ვისმე. ესე როგორ იწევს იცით? ალბათ თვითონ არის ეს ესეთი C ვიტამინი, რომ იწევს სახეთ ძალიან. თვალებზე არ ვისმევ ძალიან ახლოს, აი ამ ადგილებში მარტო. მოხეთ. აი ეს ძალიან ახლო არ ვისმევ და და როგორ მაგიცი სახეთ ეხლა ხო დავიბანე და საპნით არა, მაინც გამომშრალი მაქვს. აი ნახეთ ეს. იმედი მაქვს რომ აი ამ ლაქებს შუბლზე რაც არის გოგოებო გამიქრობს ეს. მაგრამ თქვენ იცით რომ ყვებაც უნდა. ყვება ისეთი რომ უიძლი გაიწმინდოს. მარტო სახის მოვლა არაფერი არ არის თუ არ იკვება, მაგრამ მიდრეკილებაზეც არის ეს ლაქები, იმიტომ ძალიან არა მაქვს ახლა რო თქვა საგანგაშოდ, მაგრამ მაინც არის. იმიტომაც არის რომ ხმარობ მე მზისგან დამცავს სულ, რადგან მაქვს წამომივიდა ლაქები. მიდრეკილება რადგან მაქვს. აი ეს. ცოტა ხანი ახლა ამას დავაცდი. სული კარგი ძალიან. დამიტენიანა კი. საკმარისი ხა ძალიან ბევრი ცალი. ეს ცოტა ხანი. აღეთ. გუშინ ამ დღეებში ეს იგი გიას რომ ველოდები ხო
ხოლმე რა. თან ხარ მქონდა მე და საღამოთი მიწევს ხოლმე სულ საკიდლებზე წასვლა. ღამე წავედით მე და მათი. 11 იყო დაწყებული. რაღაცები ვიყიდეთ და ისიც გადავიხადე ის ფული. ვინისთვის აკროვებენ გოგოებო, ჩვენთან ისე მიხარია რომ მაგას აკეთებენ. არ ვიცი რა ერთი ძალიან კაი მაგარი გოგო დადგა ჩვენი ბინის რა ქვია მაგას თავმჯდომარე? ხო და ისე კარგად მიხედა, კარიც მაგან გააკეთებინა. თანხა შეაგროვეს და კარიც მაგან გააკეთებინა დაბრა ჩიპზე. და ბინას ახლა გარედან შოვები რო არის აი მანდიდან შემოდის ხოლმე ჩვენთან წყალი. ძალიან არა ახლა რო თქვა რომ ძალიან სველდება, მაგრამ შემოდის. აი კაც ეთყობა პატარა ლაქა პანჯარასთან, იქით საძინებელში ზემოდანაც ჩამოვიდა 1-2 ჯერ და ისე მიხარია გოგოებო რა 40 გააკეთებ ამ ყველაფერს, ხო? და მთლიანად შეიკრიბა ბინის მთელ ბინამ დადო ეს 40 ლარი და გააკეთებენ ახლა და წყალი აღარ შემოვა. ზემოდან აღარ ჩამოდის, ჩვენთან ადრე თურმე ჩამოდიოდა და მთლიანად მთელ კორპუსს გაუკეთეს ზემოდან რაღაცა დააფინეს, არ ვიცი, სქელი შავი რაღაცა გუდრონივით. ხო და ზემოდან არ ჩამოდის წყალი, მაგრამ აი გვერდებიდან შემოდის რა და იქიდაც შემოვიდა, ოღონდ მაგდან კი არ ჩამოვიდა ზემოთ, მაგრამ აი გვერდიდან შემოდის რა, გვერდიდან შემოვიდა და ძალიან მიხარია რომ ეს პრობლემა მოგვარდა, მაგის ფულიც გადავიხადე გუშინ. მადლობა ღმერთს, რომ ამ რაც გვაქვს აუცილებელი ვალდებულებები ვწვდებით და ეს რა არის შორენამით რა, აქ იმდენი ფული გჭირდებაო ჟანაო, აი თუნდაც შორენამაც ხო იყიდა, ეხლა სახლი იყიდა რა საფრანგეთში და თავრობის ბინაშია, მაგრამ რაღაცა გადასახადები აქვთ, მიწისაც მე მგონი მიწის გადასახადიც აქვთ იქ. ეს თვალებში რა თქმა უნდა არც ამას არ ამოვისმენ. ესე მე უბრალოდ აი აქამდე რა, ესე მივა. ძალიან ღრმად არა. ნახეთ რა კარგია. ეს მომენტი არის ხოლმე ჩემთვის განტვირთვა გოგოებო, იცით როგორ მიყვარს. ძალიან მიყვარს ეს ყველაფერი. ყურებიც ჩვენია სხვათა შორის. აბა მოწავის კარგად. აქ შეიძლება ქუთუთოებზე არ ვისმევ. ქუთუთოებზე არ ვისმევ. ნახეთ, უკვე ეტყობა, რომ ძალიან კარგად დამეტენიან და კანი. აი ეს
ეხლა ამას დავაპარებ. აბა რამდენი ხანი მეყოფა ჩემი კრემები ვნახოთ. 50 მილიგრამიანებია. სხვათა შორის მე კანმა იცი შეჩვევა. კრემებზე, მაგრამ ეს მალე არა ახლა. რამდენიმე წელი ალბათ შეგიძლია იხმარო და მე უნდა შეცვალო. მე ისევ შეგიძლია იხმარო ის. რაც მოგწონს. დაველოდოთ კიდე. ხანი. ეს არის Faberlic-ისა, ახლა ამას სანამ ძალიან მოგწონს. სანამ არ დავცლი, ახლა არ გადავაგდებ. კიდე მაქვს რაღაცა მზისგან დამცავი. ის ძალიან არ მომეწონა. აფთიაქში ვიყიდე. შვიდიანია სხვათა შორის და არ მომეწონა და ეს არის რა ქვია, იქ მიდევს რა და თხელია ძალიან. აი ლამაზია კანი უკვე ხო რა სიტყვით, აბა შეიძლება ტონალური რო აღარც წაისვა, მაგრამ ის განამცავი აუცილებელია, აი აუცილებელი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს საერთოდ ძალიან ძვირიღის მზისგან დამცავებიც იაფი არ არის და ბევრი გინდა მე მარმალი მელევა ხომ იმიტომ რომ რო დაგიცვას ახლა უნდა წაიშვა ნორმალურად თორე ისე რას დაგიცავს ხო ცოტა არასდროს არ არის რა უნდა წაისვა კარგად და ეს რატომ მომწონს იცი თეთრი ხო არის თავიდან მაგრამ ისე უცბად იწევს კანი და კანის ფერზე ისე უცბად ჯდება ხოლმე აი ნახეთ ცოტა ხანში წამები უნდა ამას თვალებიც მოხმე და ყველა კარგს ის ხო აი ესე ძალიან კარგია ლამაზია და კანი უკვე მაგრამ აი ახლა რომ წაისვას ტონალურები და რაღაცეები, უკვე აღარ მომწონს ხოლმე რა. როცა შენი კანი მოგწონს, უკვე აღარ გინდა გეზედმეტება ეს ტონალურები და რაღაცეები, გოგოებო. ზედმეტი მაგიაში. თითქოს აფუჭებ ყველაფერს. გამე მაინც უნდა წავისვა. გაიწვნა გავიდე დღეს, მათ სკოლაში მიდის. და ცოტა ხანი შეიწყოს კანმა. ხო. ყავა უნდა დავლიო ახლა. აუ რომელი ყავა ვიყიდე იცით? პელე. ვის გახსოვთ აბა პელე? მაგნიტში მიხوار მივდივარ ხოლმე და ზოგჯერ კაი ეს ხომ მაგაზე შეია რომ რაღაც განსხვავებულ რაღაცებს ნახავ და პელე დავინახე და თან შედარებით იაფიცის, მაგრამ მაგიტო კი არ ვიყიდე იაფი როგორის. ჩემი ახალგაზრდობა გამახსენდა 18 წლის რო ვიყავი და 17-ის აი მაშინ ვსვავდით ხოლმე პელეს და სხვათა შორის რო გავაკეთე გუშინო ვერ მოვითმინე საღამოთი მოვედი და დავლი რა და სულ გამახსენა ჩემი ის პერიოდი სურნელი გამახსენა ბავშვი აბა აი ახლა ნახეთ
რამდენს წავის. ეს წვეთები რა ცოტა. აი მაინც ბევრი მომივიდა აქ, აი ცოტა მეტი მომივიდა. მაგრამ უშავს. ძალიან სტონარ ცა. მაგრამ ცუდი ფარვა არ აქვს. რა ვიცი, ძალიანაც არ აქვს ფარვა რა, BB კრემივით უფრო არის. მაგრამ ჩემ კაცს მეტი არ უნდა. შორენა მითხრა, ადრე ვწერდი ხოლმე რამდენი ხანია აღარ მიმიწერია, ჩემ შორენამ არა. იუთუბერი როა ხო იცით? ძალიან საყვარელი გოგოა შორენა მიყვარს. რა გვარია და მავიწოდა რა, გერმანიაში რო ცხოვრობს. შენო ჟანაო არ გჭირდება შენ კაცო, ხო კოსმეტოლოგია იქ. შენ კაცს არ სჭირდება ძალიან მძიმე ტონალურებიო რა, წაიშვი BB კრემიო და გარნიერის BB კრემი კარგიაო, ვიყიდე და BB კრემებს მე ვერ ვიდან. დაკვირვება, მაგრამ ყველა მაძლევს ალერგიას თვალებიდან, ცრემლები მომდის და ალბათ რაღაცა შეიცავს ისეც. მაგანაც მომცა ალერგია, ანუ რა, გარნიერმა. ყველა მაძლევს, ანუ მარტო ეგ არა, ყველა აბსოლუტურად და მაგანაც ეგრე თვალებიდან მატირა პირდაპირ რა და მომდიოდა ცრემლი. ხო და ის რა ქვია ტონალური არა ნებისმიერი ტონალური რო წავისვა პრობლემა არ მაქვს აი ნახეთ როგორია ჩემი კანიაბა გოგოებო როგორ გამოიყურება მომწონს მე ძალიან მომწონს ჯერ სად არის გამწმენდებსაც ჩავრთა კიდე ნერნელა სერიოზულად უნდა მოვუარო აი ესე აუ ეს გავერთი ამასობაში და ეს უნდა ხოლმე ერთი ეს უნდა დადო მარტო მე ძალიან ცოტას ვისმევ ამას და მაგიტო ეს ჩემ ლოყებს ეს აღარ სჭირდება ისედაც ეგეთი მაქვს აქ გამოყოფილი და ანუ ვიცი სადაც უნდა დავისვა რა ადგილას ეს გოგოებო ძალიან მოწეს ხალს ბედნიერებისთვის რაღაცებია სჭირდება ხო ამბობენ ხოლმე რომ სჭირდება მაგრამ ეგრე არ არის პატარა რაღაცები გვაბედნიერებს ეხლა წარბის ფანქარი რამდენი ხანია რომ ხმარობთ ხომ ვიღაცამ დამიწერეს ჟანაო წარბი ფანქარი წაისვი ძალიან ქრალი წარბები გაქვთ და აი მაშინ მომაგონდა რომ უნდა წამესვი ეს ჩემი ფანქარი ტუჩისა ტუჩი ბოლოს უნდა ხო ხამიანა ამ ყველაფრის სპეციალისტი ნამდვილად არა ეხლა წარბი ეს ძალიან არ მინდა ეხლა მაგრამ გამოქება მე არ მომწონს ნახეთ ჩემი ვიდეოები თავიდან დავიწყე ძალიან ვიმუქებდი ხოლმე წარბებს და რო ვუყურებ ეხლა მეცინება ჩემ თავზე მეთქი ჟანა ისინა ხარ რაში ჭირდებოდა ეს ყველაფერი მე მიყვარს ბუნებრივობა რა ვქნა ძალიან დედა ჩემიც ეგრე იყო
და არის და მეც იგეთივე. მაგრამ ამას გამაცალა მე მგონი მე პატარა თია იქონდა. ეს всё. მაინც გამიმოხდა, არ მომწონს, აი დაგქნა რა, ეს მუქი წარბები. ეს всё. ტოჩებზე წავისვათ და რამდენი ხანი მოვუნდი თან, მოგლაპარაკობთ მაგით, თორე მდენი ხანი არ ვუნდები ხოლმე მე. 10 წუთი. Service da es. და ბოლოს მოვიფეროთ ჩვენ თავს. მე თუ რა ამას გამოვიყურებით. მორჩი. ეს იყო ჩემი დილის რუტინა. თავის მაკიაჟით და ყველაფრით. ეხლა ფიქრობ ეს ვიდეო ცალკე დავდო თუ ავადავლიოს ბარემ. ყავა მოვიტანე, ნახეთ. აი კაფე როგორ უკეთდება პერეს. ეს არ უკეთდება გრანულებს გოგოებო კაფე, მაგრამ ცოტა წაეყავა ეს და მინდა რომ ცოტათი დავამატო შაქარი. ესე მოვიფიქრე. გავაკეთე იქით ყავა და ბარემო ყავა დავლიოთ ჩვენ ერთად. აქ მაქა ესეთი ნამცვრები, ეს არის ტკბილი ქვეყნისა გარგლის ჯი. იმდენია. შევხედეთ. ძველი გემმა.
თუ мотивაციას გაძლევთ. მაგრამ მარტო мотивაცია არ არის ჩემო სიხარულებო. მნიშვნელოვანია ძალიან დისციპლინა. უფრო მეტად მნიშვნელოვანი. мотивაციაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანია. გუში დარბაზი არ მუშაობდა ჩემი, მოიცით. კვირა დღეს და ძალიან გამიჭირდა. ისე მივეჩვიე. მაგრამ მხრები მტკიოდა ძალიან და დღეს იმდენად აღარ მტკივა. დღეს ადვილად ვივარჯიშებ. 45 კილოებზე გადავედი, ოღონდ გირით კი არა. გირით არა, ეხლა გირით ძალიან ძნელია 45 კილოზე. რო გირიაწია 45 კილო. ტროსებით. ეცასაც მივით მე ვამ ნამცხვარს. გემრიელია, ტკბილი ქვეყნის ნამცხვრები არ არის ცუდი ხოლმე. შოკოლადებში რომელიც არის ის უკვე ნამეტანი ფასები დაადეს 12 ლარი ბიღის მგონი. მათეს წავიყვან სკოლაში, მე წავალ დარბაზში, ვივარჯიშებ და ისე უნდა გავანაწილო დრო, რომ სახლში მოვიდე, სანამ მათეს გამოყვანის დრო მოვა და სალიანკა გავაკეთო. სალიანკა მინდა გავაკეთო დღეს. ძალიან ჯამჯილად დავლიყავა. მადლობა ღმერთს. მადლიერება არის ყველაფრის დასაწყისი ჩემო სიხარულებო და ეს თვალებს რო გაახეთ, მაშინ მეუთხარით ღმერთს რა დაგავიწყდეთ. არ დაგვავიწყდეს მადლიერება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ამას რო ჭამ. იმაზე რომ იფიქრო, იცით რა კარგ ხასიათზე დადგები? და იფიქრო და მადლიერი იყო, როგორ მოვიდა ეს შენამდე. რითი არის დამზადებული? როგორი შრომა ხალხმა ამისთვის? ხორბალი მოიყვანეს. აი ეს ხორბალი. მერე დაფქვეს ხო? ფქვილი რო გამოსულიყო, ჯემიც აქვს. რამდენი ადამიანი იყო ამ ყველაფერში ჩართული, ამ ყველაფერს აკეთებდნენ და მადლობა იმისთვის, რომ ეს ჩვენამდე მოვიდა. და ზოგი არაფასებს მე ამ ყველაფერს. გუშინ ერთ კარგ ქალბატონს შევხვდი. უცხოებთან ლაპარაკი ხო იცით როგორ მიყვარს, ძალიან მიყვარს. იცით როგორ ვუყურებ ხოლმე, რომ ეს ღმერთმა გამომიგზავნა და რაღაც მასწავლის ამოდი. ესე ვუყურებ ხოლმე და მადლიერებაო, ყველას არ შეუძლიაო. არ შეუძლია ყველას ღმერთთან. მთელი ცხოვრებაო, ეკლესიური იყო და შემახსენა, რომ ამ ქალის შეხვედრამ, რომ ნუ შეიბოჭებიო. ღმერთი ბევრს არ გთხოვსო ჩვენო. ერთი დღე წადი მაინც ეკლესიაში უბრალოდ სანთელი ანთეო. სახში ვანთებ მეთქი სათეს, უვანთებ სათეს ეს ხო ვიყიდე მე. სპეციალური გუშინაც ავანთე სხვათა შორის და არ შეიბოჭო, ჩემო კარგო, რა კარგი გოგო გაგიცანიო. იმისთვისაც ის იყო რა. აქ ცხოვრობს გვერდზე ბინაში. ხო და
არ შეიბოჭო, კოირაში ერთხელო, შაბათსო. წადი ეკლესიაშიო, ღვთისსახშიო და სანთელი გაათეო. ეს იყო ჩემთვის ღვთისგან გამოგზავნილი სიტყვები, გოგოებო. ხო და მადლიერებაზეც ყველას არ შეუძლიაო მადლიერებაო, არადა ყველაფერს გვაწყევსო ღმერთიო ჩვენო, იმისთვისო რომ მადლობა გადავუხადოთ და ნამდვილად აქედან იწყება ყველაფერი. მადლიერებიდან. თუ მადლიერი ხარ იმისი ჩემი ყვავილი დაჭკ. მადლიერი ვიყავი ძალიან. დაჭკნა უკვე და იცით რომ წამოიღო და ბრიდან რაღაცა პატარა ახალი ისინი აქ. სოფეში ვერ ვახერხებ თორე დავიკავდი. ანუ ისი არის რომ შეგიძლიათ დარგო ეგრეთ ჩემდედამფილმო ჩვენი ქორწილის ვარდია ხარა და ისეთი ულამაზესი იყო რა ძალიან ლამაზი ვარდი იყო. ხო და აქედან იწყება ყველაფერი მადლიერებით. თუ აფასებ იმას რაც გაქვს, ჩვენ არ ვფიქრობთ ხოლმე მაგაზე, ნახეთ, ვინც ვართ და რასაც მივახციეთ, ამას ნუ აუფასური. დღეს ვინც ხარ და რასაც მიაღწი, ამას ნუ აუფასური. ჩვენ ყველას ჩვენი მისია გვაქვს. ისთვისაც ვართ დედამიწაზე მოსულები გოგოები. ბიჭებო, თუ მისმენთ, არ გავაუფასუროთ. მე მაგალითად იმდენ რამეს მივაღწიე, ნულიდან, არაფრიდან და შრომით ჩვენი. ძალიან მიყვარხართ. ერთმანეთი გავამხნევოთ და წავახალისოთ კარგი საქმეების კეთებისკენ. შარშან აი ეს იდაყვები იმდენად გამომიშრა, რომ დამისკდა. და მეგონა რომ ვსიო ეგზემა მაქვს მეთქი ისე ვინერვიულე და ისე შემეშინდალ არის ესაც მივწერე. ვუთხარი და ნუ ნერვიულო ბოჟანაო არა გავსო მაინც და მაინც ეგზემასო და დაიტენიანეო. მე არ უსუყურე მაგის ვიდეოები ძალიან ხო იცით მიყვარს და სულ ვამბობ ხოლმე და იცით რა თქვა, სახლის დატენიანება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ზამთარში დამისკდა, იმ დონემდე რომ სისხლები მომდიოდა რა, ასო გადამისკდა ესენი და დამიწითდა და მთელი ამბები. წელს გოგოებო, სულ მთელი ზამთარი წყალი მიდგია, ნახევარლიტრიანი ბანკით კარმასი. აბა სადრამაკ. რა ეგზემა გოგოებო, ეგზემა მეგონა. ისე მაგრა შემეშინდა, ეგზემა ადვილი ამბავი არ არის რა, ძალიან ისეთ რთული დაავადებაა და არაფერი ეგზემა გამომიშრო ძალიან კანი ამინა რა ქვია. კარმა და დამიხეთქა და მე უკვე ეხლა დამსკდარი რო გეფხანება კიდევაც და ის არის რა ქვია რო გირჩება, თან რო გირჩება, თან როგორც გირჩება რა ვიცი და მადლობა ამ ინფორმაციისთვის ბატონ არუს რომ მასწავლა ეს არ ვიცოდი. სახლის დატენიანებისთვისაც იყიდება რაღაცა აპარატებით, ძალიან კაია ეგ თუ იყიდი. არ ვიცი, თან ძალიან ძვირი არც ის მე მგონი. მაგრამ მე ხა მაგების საშუალებად იაფიანისაც არ მქონდა და ნუ ესე შეიძლება რა და არაფერი წერტილიც არ მაქვს. იცით რა დღეში მქონდა? ძალიან ცუდ დღეში. წავედი გაკოცეთ დროებით, ძალიან მიყვარხართ.